ყვილი იყო ის რაც ითქვა თქვენ სიუჟეტში თითქოს მიხეილ სააკაშვილი პროპორციული წინააღმდეგი იყო მიხეილ სააკაშვილი იყო იმის წინააღმდეგი რისი წინააღმდეგის უნდა ყოფილიყო ანუ ნულოვანი ბარიერის და ეს დადასტურდა ახლაც კიდევ ახლა ეს ერთი ახლა მეორე აბსოლუტურად გაუგებარი ამ ხელას რეპორტაჟი თუ სიუჟეტი გააკეთეთ რომ როგორ თურმე მიხეილ სააკაშვილი პირდებოდა ხალხ ჩამოვალდა აი თურმე როგორ გადააგდო როგორც ერთ-ერთმა ლიდერმა თქვენ ტელევიზიასთან დაახლოებული პარტიის თქვა რომ აი ხალხი გადააგდო მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის ამბობდა იმ კრიტიკულ მომენტებში როდესაც 2017 წელს ადგილობრივი არჩევნები ყო არანაირი საპარლამენტო და მნიშვნელოვანი არჩევნები არ ყოფილა და ამიტომ მაშინ არც უთქვა ჩამოვალდა ჩამოვალდა მაშინ როდესაც მე გისმენთ ძალიან ის რა ქვია მოთმინებით, მაგრამ რაღაცნაირად სულ ხასს უსვამთ რომ მე აქ რაღაცა ამ ტელევიზიამ აქ დაახლოებული პარტია ახსენეთ. რაღაცა რაღაც კონტექსტში სვამთ ამ ჩემს მონათხრობს, რაც მხოლოდ ფაქტებია. ჩვენ ვაჩვენეთ 5 თუ 6 ზედიზედ მისი გამოსვლა, სადაც ის ამბობს რომ ჩამოვიდოდა. ამან გამოიწვია დანარჩენ პარტიებშიც არაერთხელ რაღაცა თვალსაზრისით კრიტიკული გამოხმაურებები. ჩვენ მხოლოდ ეს ვაჩვენეთ. ეს არ ყოფილა. თუ კი მე ამას ვიტყვი, ეს ნიშნავს, რომ რომელიმე სხვა ოპოზიციურ პარტიასთან ვარ დაახლოებული. თუ კი მე ფაქტს აღვნიშნავ, თქვენ თავს მესხმით ახლა მე ირიბად და რაღაც ისეთში სპეკულაციურ თეორიებში შედიხართ და მადანაშაულებთ, რაც უბრალოდ ასე არ არის. რატომ? აი რატომ მე არ მოვყვე ის, მე მხოლოდ ის მოვყვე, რაც თქვენ გესიამოვნებათ. თუ როგორ მოვიქცეთ, მითხარით, რომ ჩვენი დიალოგი წარიმართოს კითხვა-პასუხის რეჟიმში და არა თავდასხმის რეჟიმში. მე სულ სხვა რამ მკითხეთ, ნახეთ, და თქვენ სულ სხვა რამეს პასუხობთ უკვე 10 წუთია. მე მაინტერესებს მოგეცით ამის შესაძლებლობა, მაგრამ მე ახლა მინდა მივიღო პასუხი კითხვაზე, რომელიც დაგისვით ჩვენი კონტაქტის დასაწყისში. რას აპირებ დიდუბე ჩუღურეთის ოლქში? იმიტომ რომ ეს არის ჩემი კითხვა და ამ კითხვაზე პასუხისთვის მოგიწვიეთ პირველ რიგში და რა თქვენი შენიშვნების მოსასმენად. დიახ, ნინო, მე რა თქმა უნდა ამ შეკითხვაზე გაქცევ პასუხს, მაგრამ ჯერ იმაზე გაქცევ პასუხს, რაც ბატონ გიორგი, მე თქვენ არ მომიწვევი ხარ ჩემი მონაპოლის ანალიზისთვის. თქვენ ამბობთ, რომ სააკაშვილი ხალხს არ დაპირებია, მე ვაჩვენე მხოლოდ 5 ფრაგმენტი, სადაც ამ დაპირებას გასცემს. ეს არ არის ტყუილი, ეს ფაქტია. ამიტომ მოდით მე ვაჩვენე, თქვენ თქვით, რომ ეს არის ტყუილი, მე გამოგეხმაურეთ, განვაგზო დისკუსია იმ რეჟიმში, რომელშიც შეიძლება რომ უფრო არსებითი იყოს საზოგადოება გადაებისთვის და ინფორმატიული. რას აპირებ დიდუბე ჩუღურეთის ოლქში? ეს არის ჩემი კითხვა და არაფერი სხვა ამ წუთისთვის. ნინო, მესმის თქვენი ინტერესი, მაგრამ თქვენ ჩვენს ლიდერს მიუძღვენით 10 წუთიანი სიუჟეტი თურმე როგორ იტყუება ის და მე გეუბნებით რომ ეგ არის თქო ტყუილი თქო და თუ მომცემთ საშუალებას რომ დაგისაბუთოთ, დაგისაბუთებთ. ტყუილი როგორ არის ფაქტები მისი მონაწილეობით, მისი ვერბალური მონაწილეობით, როდესაც ის ამბობს რომ ჩამოდის. თუ მომცემთ საშუალებას დაგისაბუთოთ, თუ მომცემთ საშუალებას. ჩვენ უბრალოდ ბევრი დრო არ გვაქვს და მინდა რომ გადავიდეთ კონსტრუქციულ რეჟიმში. დამისაბუთეთ კი ბატონო, აი 1 წუთის ფარგლებში თუ შეიძლება. მე ხა აი ამდე ხას უკვე დავამთავრებდი. რისი თქმაც მინდოდა ამ თემაზე. ტყუილია იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს არც ერთხელ არ უთქვამს რომ იგი ჩამოვიდოდა მანდამაინც რაღაც კონკრეტულ მომენტში, მან თქვა რომ მაშინ ჩამოვალ, როცა ქართულ ხალხს დავჭირდები და ახლაც თქვა რომ ის ჩამოვა, იმიტომ რომ ბუნებრივი იყო, ძალიან ბევრი კითხულობდა ამას ჩვენ საზოგადოებაში, მისი მომხრეც და ისე დაინტერესებული ადამიანიც, მიხეილ სააკაშვილმა ისეთ ასე ვთქვათ პოზიციებზე დაიწყო მუშაობა უკრაინაში და ისე მიდის მისი კარიერა იქ უკრაინული, რომ ძალიან ბევრი მას მალე ამ წლის ბოლოს ან მოალწევს თუ ასე გაგრძელდებოდა და დარჩებოდა უკრაინაში, უკრაინის პრემიერ-მინისტრობას უწინასწარმეტყველებდა, თვითონ უკრაინელი მიმომხილველები, პოლიტიკოსები, ანალიტიკოსები, იცით თქვენ ამის თაობაზე და ამიტომ მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ არა, ჩვენთვის ჩვენთვის თავი იყო და რჩება საქართველო, რა თქმა უნდა, უკრაინა არის ჩემი მეორე სამშობლო, უკრაინაში ვიბრძვირა პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ და უკრაინის რეფორმებისათვის, ასევე ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია პუტინის რეჟიმის დასამარცხებლად, რადგან ძლიერი უკრაინა მო
მოიგერიებს პუტინის თავდასხმას და ეს საქართველოსთვისაც კარგია, მაგრამ მე ვაპირებ ჩამოვიდე საქართველოში და განმარტა. Მერე კიდე რომ მე იმ პირობებში ჩამოვალ, როდესაც ეს არ გამოიწვევს არანაირ შფოთსა და არეულობას. Აი ეს თქვა მიხეილ სააკაშვილმა და ყოველ ჯერზე თუ კი ვინმე სხვანაირად ინტერპრეტირებდა ამას, ეს მიხეილ სააკაშვილის ბრალი ან ის კი არ არის რომ მიხეილ სააკაშვილმა ვინმე გადააგდო, როგორც ეს ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა აბსოლუტურად არასწორად თქვენს ეთერში. Არამედ ის რომ ვიღაცა სურდა ასე ინტერპრეტირება, ან ვიღაცა შეიძლება კი ბატონო ზოგიერთ ჩვენს მომხრესაც ძალიან ასე ვთქვათ დიდი გადიდებული მოლოდინი ჰქონდა და ვიღაცა ამბობდა რომ აი ახლა ჩამოვიდა. კარგი, მოისმინა მაყურებელმა თქვენი პოზიცია. Ასე ვთქვათ რომ ის ჩამოვიდა და მანამდე ვიდრე მას უთქვამს რომ ის ჩამოვიდა და არაერთხელდა ეს ჩვენმა მაყურებელმა ნახა და ის გადაცემა თუ ნანახი გაქვთ. ის გადაცემა თუ ნანახი გაქვთ, ვისაიდან ციტირებთ ახლა სხვა ლიდერს, ხო? Იქ ნახავდით იმ ლიდერმა აქ ამ სტუდიაში როგორი შეკითხვები მიიღო. ამიტომ ეჭვიანობას არ აქვს საფუძველი არც ერთი პოლიტიკოსისას რომ ამ სტუდიიდან შეიძლება ვინმეს მიმართ დაისვას უფრო ლოიალური და ვინმეს მიმართ უფრო თქვათ ესეთი თქვათ მკაცრი თუ რთული შეკითხვები. მოისმინა მაყურებელმა რა თქვა სააკაშვილმა ხუთჯერ სხვადასხვა დროს. თქვენ ამბობთ რომ მას ეს ასე არ უთქოს, მან სხვა რამ თქვა და სხვა რამ იგულისხმა და ჩვენ გავიგეთ არასწორად, ვიღაცამ რაღაც შეაფასა და უწოდა ამას გადაგდება. მე დაგისვით თქვენ კითხვა, გავიაროთ ეს საკითხი, გავიგოთ, გაიგოთ ჩვენმა მაყურებელმა რა არ არის სწორი, რა მეთოდია. მე ვუხსნი აუდიტორიას, ახლა ჩვენ რა რეჟიმში ვართ. აი ხალხსაც თქვენ აკეთებთ არ არის სწორი, ნინო. რა კონკრეტულად ბატონო გიორგი მართლა უხერხულია ფიქრობ აუდიტორიისთვის პერსონალურ დონეზე შენიშნები ამდენი ამას ხომ ჯობს რომ კითხებს გუპასუხოთ ბატონო გიორგი ნუ კიდევ ერთხელ ამბობ ნინო რომ მიხეილ სააკაშვილს არც ერთხელ არ უთქვამს რომ ჩამოვიდო და იმ ვითარებაში, როდესაც ვიღაცას კონკრეტული თარიღი ჰქონდა დაგეგმილი და ასე ვთქვათ წარმოდგენილი კონკრეტულ თარიღად. მან განმარტა ახლაც რომ ის ჩამოვა იმ ვითარებაში, როდესაც ეს არ გამოიწვევს შფოთსა და არეულობას. დამეთანხმებით ალბათ რომ მიხეილ სააკაშვილს ისე რომ გაეკეთებია, როგორც მაგალითად ზოგი იზახის რომ ეშინია და იმიტო, რო შეშინებოდა 10 ჯერ დიდ ქვეყანაში შევიდა, საერთოდ გაარღვია საზღვარი, ხო? ხო დავინახეთ. ესე იგი, სანამ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაშია, მიხეილ სააკაშვილი საქართველოში არ ჩამოვა. აქედან დასკვნა. მიხეილ სააკაშვილმა თქვა ნინო, რომ ის ჩამოვა, როდესაც ამას არ მოყვება შფოთი და არეულობა. ანუ სანამ ბიძინა ივანიშვილი არის ხელისუფლებაში, ის აქ არ ჩამოვა. ეს არის წინაპირობა. ხომ ასე გამოდის. მაშინ მის ყოველ შემდეგ ნათქვამზე რომ ჩამოვა, უნდა ვიგულისხმოთ რომ ის ჩამოვა მას შემდეგ, რაც აღარ იქნება პრობლემა და ბიძინა ივანიშვილი მისი თვალთახედვით პრობლემა და აღარ იქნება ხელისუფლებაში. ანუ თქვენ თუ ამბობთ რომ ჩვენ არასწორად აღვიქვამთ, სწორი ეს გამოდის, ხომ? ხო და მაგას ამბობ, ეს ახლა ლოგიკაში ვარჯიში არ გჭირდება ახანინო. შეიძლება ბიძინა ივანიშვილი იყოს ხელისუფლებაში, მაგრამ არ კონდეს მას არანაირი უნარი და საშუალება, რომ რაიმო მან მიხეილ სააკაშვილით შფოთი და არეულობა მოაწყოს. კარგი. გამიგეთ მეორე ვარიანტიც არის. ამიტომ ასეთ ლოგიკურ წიაღსულებს არანაირი ასე ვთქვათ გამართლება არ აქვს. ძალიან ბევრი სხვადასხვა ვარიანტი არსებობს, როდის შეიძლება ადამიანი ჩამოვიდეს, ოღონდ პირობა არის რომ ამაში ფოთი და არეულობა არ მოყვეს და ბიძინა ივანიშვილი იქნება თუ არ იქნება, ეს უკვე სხვა ვარიანტები არის ერთ-ერთი და ამიტომ მხოლოდ ერთის დასახელება ეთერში უბრალოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და არასწორი ინტერპრეტირება. აი ამას ვამბობ მე. მე ვერ დაგეთანხმებით რომ მე შეცდომაში შეყვანილი შევიყვანე მაყურებელი დღეს. პროპორციული და ნულოვანი ბარიერი ერთი პაკეტი იყო ბატონო გიორგი, აღარ მინდა ახლა ამაზე დავა და როდესაც მან თქვა რომ ეს იყო მისთვის მიუღებელი, ეს ეხებოდა ყველაფერს აბსოლუტურად. მაშინაც იყო გამოხმაურებები, ჩვენ ახლა აღარ გვაქვს დროს არქივების ამოღების ამ გადაცემის ფარგლებში, შემდეგისთვის დაგახვედრებთ როგორ იყო აღქმული მისი ეს როგორ ჩანს თქვენ იტყვით ახლა აუცილებლად რომ ეს არასწორი აღქმა იყო. აღქმული ვისაც როგორ უნდა ისე აღიქვამს მაგას გეუნებით ნინო ნულოვანი ბარიერი და პროპორციული სისტემა იყო ერთი პაკეტი და მის წინამდე განცხადების გაკეთება ნიშნავდა ნულოვანი ბარიერის და პროპორციული სისტემის წინამდე განცხადებას სულ ეს არის ეს არის თქვენი აღქმა
ეს არასწორი აღქმა, ეს არის თქვენი აღქმა და არასწორი აღქმა. მიხეილ სააკაშვილი ძალიან კარგად აცნობიერებს, რას ლაპარაკობს. გადავიდე დიდუბეზე. ის ლაპარაკობდა ნულოვან ბარიერზე. Და თქვენ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ჩემ მე რო გავალ ეთერიდან დაატრიალოთ და ხალხს აჩვენოთ რომ ის ლაპარაკობდა ნულოვან ბარიერზე და არა პროპორციულზე. თქვენი ლაპარაკი. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ეს იყო ერთი პაკეტი, ნულოვანი ბარიერი და პროპორციული სისტემა. ეს იყო ერთი პაკეტი და ერთის წინააღმდეგ გამოთქმული მოსაზრება მთელი პაკეტის წინააღმდეგ გამოთქმულ მოსაზრებას ნიშნავს. კარგი. დიდუბე.